ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ვუმასპენძლოთ ლიტვის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრს, ჩვენს მეგობარს ლინას ლინკევიჩიუს. მიმდინარე წელი ჩვენი ქვეყნებისთვის არის საიუბილეო. 16 სექტემბერს შესრულდა 20 წლისთავი, რაც საქართველოსა და ლიტვის რესპუბლიკას შორის არის დიპლომატიური ურთიერთობები. ჩვენ ეს თარიღი გამორჩეულად აღნიშნეთ და ასევე აღინიშნა იგი ვილნიუსში. ჩვენ განსაკუთრებით ვაფასებთ ლიტვას, როგორც ჩვენს მეგობარ ქვეყანას და პირადად ბატონ ლინას ლინკევიჩიუს იმ განსაკუთრებული წვლილისთვის, რომელიც მას შეაქვს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ბატონი მინისტრი გუშინ ჩამოგზავნდა საქართველოში, მას დღეს ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები პარლამენტის თავმჯდომარესთან, ევროპულ და ევროატლანტიკურ საკითხებში სახელმწიფო მინისტრთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრთან. მე მას უკვე მეორედ შევხვდი ამ კვირის განმავლობაში. პირველად ჩვენ შევხვდით ორშაბათს ლუქსემბურგში, სადაც მე საშუალება მქონდა 28 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრ შევხვედროდი და მესაუბრა საქართველოსთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. მინდა განსაკუთრებით გაუსვა ხაზი, რომ ბატონი მინისტრი ბრძანდებოდა დღეს ხურვალეთის საოკუპაციო ხაზზე. მას ჰქონდა საშუალება თავად ენახა იქ არსებული ვითარება, გასაუბრებოდა მოსახლეობას და მან სწორედ ამ ჩვენი შეხვედრის დროს გაგვიზიარა თავისი შთაბეჭდილებები. ჩვენ რასაკვირველია განსაკუთრებული ყურადღება შეხვედრის დროს დავუთმეთ შექმნილ ვითარებას, რომელიც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში არის ჩვენი მთავარი თემა ჩვენს პარტნიორებთან და უცხოელ მეგობრებთან საუბრისას. ეს არის ის ხელშეკრულება, რომელიც რუსეთის ფედერაციამ შესთავაზა აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას და რომელიც იწვევს არამხოლოდ ჩვენი, არამედ ჩვენი მეგობრების შეშფოთებასაც. ჩვენ ვისაუბრეთ იმ ტაქტიკაზე, იმ სტრატეგიაზე, რომელიც შეიძლება გქონდეს ამ ხელშეკრულების სახით ახალი გამოწვევის გამო და შევთანხმდით იმაზე, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის კონსოლიდაცია არის აუცილებელი და ლიტვა იქნება ის ქვეყანა, რომელიც საქართველოს ისევე როგორც ყველა სხვა საკითხში განსაკუთრებით გაუწევს დახმარებას და აღმოუჩენს მხარდაჭერას. გარდა ამისა, ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ ორმხრივ ურთიერთობებზე ყველა მიმართულებით, განსაკუთრებით იმ ახალ პირობებში, რომელიც შეიქმნა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერისა და მისი დროებითი გამოყენების დაწყების შემდეგ 1 სექტემბერს. ჩვენ შევთანხმდით იმაზეც, რომ ჩვენი ურთიერთობები, რომლებიც ძალიან ინტენსიურია, კიდევ უფრო ინტენსიური გახდება. იქნება ეს შეხვედრები მრავალმხრივ ფორმატში ბრიუსელში, თუ იქნება ეს ორმხრივი ვიზიტები, ჩვენ ამ მიმართულებით ვიმუშავებთ. გარდა ამისა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ლიტვის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი მოიწვია საქართველოში და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ 2015 წლის 1 ნახევარში ეს ვიზიტი შედგება, რაც კიდევ უფრო დაახლოვებს ჩვენს ქვეყნებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჩემს მეგობარს, ბატონ ლინას ჩამოგზავნებისთვის. მისი ჩამოსვლა არის საქართველოსადმი მხარდაჭერის კიდევ ერთი გამოხატულება და მინდა ვუსურვო მას წარმატებები პირადად მას და მის ქვეყანას. დიდი მადლობა. Thank you very much, dear Maya. It's always a pleasure to be here in Tbilisi. And we had really an intensive day, many meetings, you said, and we are very satisfied with the talks. We discussed not just abstractly, but we discussed very concrete things, concrete issues with regard to the association agreement, which is important to implement on time to make sure that the process of your integration to European Union will be irreversible and takes time definitely, but you need some support, backup, and as you know, we are ready to share with you our experience, what we're doing already, and we are going to do that in the future. Also, NATO was part of our discussion and was a successful summit in Newport, as we all know. It was successful for all of us. I know it was also successful for Georgia, but now it's very important to implement what was decided, and keyword is implementation.
So we spent some time discussing these issues also in NATO liaison office, also with you officials, and we are ready to contribute as well into this regard. And you will have make sure that you have additional tools to prepare your country for the membership. With difficult to tell the schedule and dates, but as I said, not once. This is irreversible. I do believe that one day it will come, as it was in our case. And I am sure that you will be ready when this moment will come. We discussed also our bilateral ties, economic ties. We discussed with Prime Minister. There are a lot of segments which not yet touched, and we have a huge potential. And thank you for reminding that this invitation to our Prime Minister to come to Georgia, I believe, will be a good opportunity to finalize agreement to establish intergovernmental commission, which will make our dialogue, our cooperation more systematic, more comprehensive, and which is already the case, but it will be even one step ahead. So we really have very, very good and very strong partnership, but we're going to continue in the future, and very happy.